მე მოგახსენებთ ქვეყნის უშიშროების დაცვის ვეტერანი პოლკოვნიკი, იურისტი, საერთაშორისო სამართლის სპეციალისტი გურამ სოფრომაძე. მინდა საზოგადოებას მივაწოდო ინფორმაცია საზოგადოებრივი არხით ჩვენი ქვეყნის ორი მთავრობის სამართალ დამცავთა უსამართლობის შესახებ, რომელიც ამწვავებს საზოგადოებაში არსებულ მდგომარეობას და უმართავს ხდის უსამართლობის დაზარალებულთა მოქმედებას. ამიტომ კონკრეტული ფაქტებით, კონკრეტული ვერსიებით, სამხილებით მინდა გესაუბროთ ამ საკითხზე. დისერტაცია დაცული მაქვს ქალაქ მოსკოვში მთავრობის და სამართალდამცავთა რიგების სტალინური წმენდა და ხარისხობრივი შევსება 37-იან წლებში. ამიტომ ეს პროცესი გარდაუვალია. მე ისა შეიძლება თუმორჩი ამის შესახებ მე წერილობით მიუმართე როგორც ყოფილი მთავრობის ასევე ახალი დღევანდელი მთავრობის სამართალ დამცავებს, მაგრამ რატომღაც ისინი ამ მნიშვნელოვანი საკითხის გასაშუქებლად და ზომების მისაღებად საუბედუროდ ვერ იცლიან. დღის წესრიგში ეს საკითხი აქტუალურია. მე აზიისა და ევროპის ქვეყნებში რამოდენიმეში ყოფილვარ და ვიცნობ მათ კულტურას. ჩემი შვილები იაპონიაში და ავსტრიაში ცხოვრობენ და მინდა ეს საკითხები საზოგადოებამ და სამართალდამცავი ორგანოების ხელმძღვანელობამ იცოდეს. დანარჩენს მოგახსენებთ ჩემი თქვენთან სტუმრობის დროს, პატივისცემით თქვენი მონა მორჩილი გურამ სოფრომაძე.